Ადგილობრივ ხელისუფლებაში მიმდინარე რეორგანიზაციის პროცესებთან დაკავშირებით ქუთაისის მერმა გადაცემა ობიექტური აზრის ეთერში კიდევ ერთხელ ისაუბრა. გიორგი ჭიღვარიამ გუნდის შიგნით არსებული დაპირისპირება უარყო. ასევე არ დაადასტურა ვიცემერად ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატის, კობან არჩემაშვილის ძმის, ლაშან არჩემაშვილის შესაძლო დანიშნა. გიორგი ჭიღვარია ახალი ვიცემერის წარდგენას უახლოეს დღეებში გეგმავს. გამუდმებულად საუბარი იმაზე, რომ დაპირისპირება გუნდში და ცდილობენ გიორგი ჭიღვარიას გუნდის გარემოცვის, ასე რომ ვთქვათ, შესუსტებას. ვიცემერმა და თქვენ აღნიშნეთ, რომ რეორგანიზაციის ფარგლებში მოხდა ეს, ვიცემერმა გიორგი იობაშვილმა და ვიცეგუბერნატორმა გრიგოლ ტალაკიშვილმა დაწერეს განცხადებები და დატოვეს. რა ხდება რეალურად? შიდა გუნდში არანაირი დაპირისპირება არ არსებობს, ამას ჩვენ საქმეთვალოდ ვიცევთ ყოველთვის. ძალიან ბევრი საქმე გვაქვს წინ, გუნდი შეკრულია, მზადარი, მოტივირებულია, რაც შეეხება რეორგანიზაციას. რეორგანიზაციას დინამიური პროცესია, რადგან ჩვენ ერთ წლის მუშაობის განმავლობაში შევატყვეთ სად რა უნდა გამოვასწოროთ და გავაკეთოთ. აუცილებლად ჭირდება მერიას აუდიტის სამსახური, განყოფილება გახლდათ მარტო და იქნება აუდიტის სამსახური და ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ყველგან არის ფაქტობრივად ქუთაისში არ იყო. მარტო ასევე გვინდა თბილის მიბაძოთ და არქიტექტურის სამსახური გავაუქმოთ და გამოვიტანოთ გარეთ, რათა ღია ფანჯრის პრინციპით მომსახუროთ მოქალაქეებს. ვიცემერი ვინ იქნება, არ მეტყვით ექსკლუზიურად. ლაშარჩემაშვილი გამორიცხეთ. მაქსაკითხთან ხო ეს მასალა? არა, ლაშასთან კონსულტაციებიც არ ყოფილა, მაქსაკითხთან დაკავშირებით მუშაობთ, კონსულტაციები მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდის წევრი იქნება ადამიანი, რომელიც კომფორტულად იმუშავებს ჩვენთან ერთად და ზუსტად იმ მიმართულებას გავაგზავნებთ და ამ მიმართულებაზეც აღებული გვაქვს გეზი. ეს არის გეზი იმ პროექტების შესრულების, რომელიც ფაქტიურად ყველა საუბრობდა წლების განმავლობაში, მაგრამ წარმოუდგენელი იყო. ამიტომ ძალიან მალე შევარჩევ, გადავწყვიტავ და დამნიშნე.